არ გეგონო ეხლა მე რო ისა არჩევნები რო მოახლო და მაგი თვით ვიზახი რო აი ეხლა ეგრე მიხო და მარო რა თქვი ბიჭო რაშია საქმეობა შენი ჩამაღარ გეკადრება ის ყო მოწეკვავი არა გაქნანახი ჯიმის ვერ აჭმევს დედამისი ხელით ახალი სერიები რა სამო ბიჭო მართლა ბედია რა გაქ არც თქვენა ეთე რა ბაბუ დღეს 22 საათზე სამართალ დამცავებს ვარცანოთ კაცო თუ დასაჭერია დღეს მიხო და მარო 22 საათზე